სალომე ზურაბიშვილი ამ წუთებში ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებს ხვდება. მანამდე კი პრეზიდენტი სამოქალაქო აქტივისტებს შეხვდა. ნატალი ჯახუტაშვილი ჩვენი ჟურნალისტი გვეტყვის თუ რა თემებზე სასაუბროდ ხვდება ზურაბიშვილის სხვადასხვა საზოგადოებრივ ჯგუფებს. დიახ, ამ წუთებში არასამთავრობო ორგანიზაციები ხვდებიან საქართველოს პრეზიდენტს და ვიდრე შეხვედრა დაიწყებოდა მესამე სექტორში თქვეს, რომ ბუნებრივია მათთვის საინტერესოა რა გზავნილები ექნება დღეს. სალომე ზურაბიშვილს მათთან დახურულ კარს მიღმა მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ის უახლოეს დღეებში მიემგზავრება მიუნჰენის უსაფრთხოების კონფერენციაზე, სადაც მას ექნება მაღალი დონის შეხვედრები და ზოგადად მესამე სექტორში აცხადებენ, რომ უმნიშვნელოვანესია მთელ ამ პროცესში საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის როლი, ვინაიდან მას აქვს იმის რესურსი, რომ დაარწმუნოს ჩვენი დასავლელი მოკავშირეები იმაში, რომ წნეხი გასაზრდელია ქართულ ოცნებაზე და რომ უფრო მძლავრი ზეწოლა უნდა მოახდინოს დასავლეთმა ოლიგარქის რეჟიმზე, რათა ქართულ ოცნებას სხვა გამოსავალი არ დარჩეს, გარდა იმისა, რომ ჩანიშნოს ქვეყანაში ახალი არჩევნები. არასამთავრობო ორგანიზაციები თანხმდებიან იმაზე, რომ ერთადერთი გზა და გამოსავალი, რომ საქართველო გამოვიდეს ამ უწვავესი პოლიტიკური კრიზისიდან არის სწორედ ახალი არჩევნების ჩატარება საქართველოში და არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ იმასაც, რომ საქართველოს პრეზიდენტს დღეს შეუძლია, რომ საერთაშორისო ასპარეზზე მაღალი დონის ტრიბუნებიდან მთელ მსოფლიოს გააგონოს ქართველი ხალხის ხმა, რაც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი როლი, რომელიც დღეს საქართველოს მეხუთე პრეზიდენტს აკისრია, არის ის ნდობის მანდატი, რომელიც ამ მომენტისთვის მას აქვს როგორც პოლიტიკური ძალებისგან, ასევე საზოგადოებისგან. პრინციპში ჩვენ სხვა ფორმატი არ გვაქვს ახლა, სადაც ყველა ოპოზიციურად განწყობილი მოთამაშე ერთი მაგიდის გარშემო დაждდება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის მთავარი როლი, რომელიც მას აქვს. შესაბამისად, სწორედ ამ მანდატით და ამ სულისკვეთებით უნდა წარმოადგენდეს ის ქვეყანას ნებისმიერ ფორმატში. ჩვენ ვისაუბრებთ დღეს დარწმუნებული ვარ იმ მიმდინარე მოვლენებზე, რომელიც დღეს საქართველოში ხდება, იმ ყოველდღიურ პროტესტზე, ადამიანის უფლებების დარღვევაზე, უსამართლო სასამართლოზე და სავარაუდოდ ეს იქნება ის ძირითადი საკითხები. მოვისმენთ თავისთავად პრეზიდენტის კითხვებს, მის აზრს და ჩვენი მხრიდან რაც ინფორმაცია გვაქვს, იმას გაუზიარებთ. მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა გაიგონ ყველაფერი, რაც ამ ქვეყანაში, ის უსამართლობა, რაც ამ ქვეყანაში არის და ის უკანონობა სინდისის პატიმრების შესახებ, პოლიტიკური პატიმრების შესახებ და იმ ძალადობაზე და დევნაზე, რომელსაც ადამიანები განიცდიან ამ ქვეყანაში. სალომე ზურაბიშვილი დღეს არის მთავარი ხმა, რომელიც ქართულ საზოგადოებას გააჩნია დასავლეთთან ურთიერთობისას. მას შეუძლია კონკრეტული გზავნილების მიტანა ჩვენს პარტნიორებამდე და ჩვენ ვიცით, რომ პარტნიორები მას უსმენენ და ზუსტად ამიტომ არის სალომე ზურაბიშვილი ქართული ოცნებისთვის ასეთი დიდი საფრთხე. ბუნებრივი არის ნებისმიერი მოლოდინები, რომელიც სამოქალაქო საზოგადოებას აქვს, რომელიც პოლიტიკურ პარტიებს აქვს, ეხება საქართველოს ევროპულ მომავალს. მანამდე საქართველოს პრეზიდენტი რამდენიმე საათის განმავლობაში ხვდებოდა სამოქალაქო აქტივისტებს და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს და ამ კონსულტაციების დასრულების შემდეგ სამოქალაქო აქტივისტები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ დღევანდელი შეხვედრა იყო საკმაოდ პროდუქტიული. მათი განცხადებით, დღეს საზოგადოებისგან ნდობის მანდატი აქვს მინიჭებული სალომე ზურაბიშვილს და საქართველოს პრეზიდენტი არის საზოგადოების მაკონსოლიდირებელი, გამაერთიანებელი ფიგურა, რომელსაც შეუძლია კონკრეტული მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა, რომ საბოლოო ჯამში გამოვლენილი იყოს ქართველი ხალხის ნება და ისინი დახურულ კარს მიღმა მსჯელობდნენ იმაზე, თუ რა ნაბიჯები შესაძლოა გადაიდგას სამომავლოდ და ზოგადად ეს ადამიანები ამბობენ, რომ შეთანხმებული და კოორდინირებული მუშაობა აუცილებელია. ეს უბრალოდ იყო შეფასებითი ხასიათის შეხვედრა, თუმცა რა თქმა უნდა განისაზღვრა გარკვეული პრიორიტეტები, რომელიც ასე ვთქვათ ჩვენი აზრით გვაქვს და ვისურვებდით, რომ
ასე ვთქვათ, აი ეს როგორც საზოგადოებამ უფრო მეტად გავაძლიეროთ. იდეების გაზიარება მოხდა, არ გვითქვამს თუ რა კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაიდგას, თუმცა შევთანხმდით იმაზე, რომ ამ იდეების განხილვის შემდეგ ქალბატონი პრეზიდენტი შესაძლოა ინდივიდუალურად ან ჯგუფებს, გარკვეულ ჯგუფებს დაკავშირდეს და უკვე კონკრეტულად ვისაუბროთ იმ იდეებზე, რომლებიც ახლა გაჟღერდა. მაგალითად, როგორ შეიძლება საინფორმაციო კამპანია ვაწარმოოთ უფრო ეფექტიანად, ან როგორ შეიძლება რომ ის ჯარიმები, რომელსაც აწესებს ქართული ოცნების რეჟიმი, რაღაცნაირად მოვიგერიოთ, ან როგორ უნდა მივაწვინოთ ხმა იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს ნაკლებად აქტიურად არიან ჩართული პროტესტში. ბევრ რაღაცაზე იყო საუბარი და მათ შორის მთავარი არის ის, რაც დაკვეთა არის საზოგადოებაში, რომ პრეზიდენტთან, ლეგიტიმურ პრეზიდენტთან კოორდინაცია იყოს მეტი საზოგადოების წარმომადგენლების, ახლა სამოქალაქო სექტორთან არის შეხვედრა და კარგია რომ პრეზიდენტი რაღაცა აკეთებს ამ პლატფორმას, საიდანაც ესაუბრება ის და გაგვესაუბრება ჩვენ ადამიანებს, ვისაც ჩვენი მოსაზრებები გვაქვს, ჩვენი წარმოდგენები გვაქვს, როგორ უნდა იმუშაოს დღეს სალომონ ზურაბიშვილმა, როგორ უნდა იმუშაოს დღეს პოლიტიკურმა პროცესმა ზოგადად და ჩვენ ასევე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, მიუნხენის კონფერენციის კონტექსტში, იმიტომ რომ მიდის სალომონ ზურაბიშვილი იქ და მნიშვნელოვანია რომ ეს გზავნილები სწორად იყოს ჩატანილი. დღეს პირველი შეხვედრა შედგა მედიასთან, აქ იყვნენ შეკრებულნი როგორც ონლაინ მედიის წარმომადგენლები, ასევე სხვადასხვა ტელევიზიების, კრიტიკული მედია საშუალებების ხელმძღვანელები და პირველი შეხვედრის დასრულების შემდეგ მედიასთან გამოჩნდა თავად სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც განაცხადა ჩვენთან საუბრისას, რომ ის გააკეთებს აბსოლუტურად ყველაფერს, რაც სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება იყოს დაცული ქვეყანაში და მით უმეტეს იმაზე თუ რა ვითარებაშია დღეს ქართული მედია, აუცილებლად ისაუბრებს მიუნხენში, სადაც ის 14 თებერვალს მიემგზავრება.